Im den her case imak nana khin. Stand off-ebi damagrebulia imis rom mazeri idges magaze. A, ak eda mkhredan magdeba. Ukugmarato magdeba. Es ra utsoplanteloba. Ukugmaratoa. Ar minda ukugma. Intros musica. What up? It's Pekka! Gamorjoba khalkhor gobzandebit da uvrdit omdeno videoti. Dges chven vitamashebt PC building simulators, computeris atsqobis simulators. Es aris chemi stikia, ak var spetsmasteri, PC builder mena var, ase rom imedia mogeçonebat. Me zalan miqvars es tamashi, zalian adre moqs natamashebi, tavidan ro gamovida, mashin da litsenziats ar khondat zogi brendis da sva sakhelebi khona saertot natsilebs, magalitat Nvidia iqo, Nvidia da egit ragatsebi, ra litsenzia rots ara gak. Igive sakhatsqover da arkhnoda. Kargi drois gasaqvani tamashia shegizlia sheni otsnebis PC aatsqo. Upasot, me mani qelasatsneba ari ek chven gamerebis. Ase rom, unakhot sadamde movida es tamashi, me unakha unot khen sheileba akhlebi iqo tam tamashi. Unakhavt rogori ari, ra funktsiebi da emata da ra funktsiebi iqo adre magasats vitqis avaraudot. Maxos, as from new game, carriera ukrat jer, carriera davitsqot. Nakhot ras shemuktavazebs. PC building, wa Razer is office shegvilia uimushaot. Svado svo opisebi ari ak, magaria. Let's go PC building simulator. Except. Aba sadavart rogora vart. Welcome to PC building simulator. To begin your ragatsa PC dorve, okay, god mail, kai. Mail tsai kitkhav, esa chemi samusho PC default, ese igi. Vonakhot ra PC mak, sheileba unakho. Sheileba chem PC unakho samushao. Deda ra ari es. Es ra ari. Mazeri ha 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 normaluria, mara protsesori amaqs. Saqal Pentium-ze vart khalkho, default cooler-it, shin Power King 400-o, a es qobis bloki. GTX 1070, nice. Normaluri video karta atsudi ar ari. Mortoni Value Supreme. English motherfucker. 4 GB, es operativuli. Dede rotse vart, kho? Кай рагаца, ну, тლიანად кейс кастомизация შეიძლება როგორც მახსოვს. ანუ უკვე кастомиზირებული кейსების დათრევა. აქ სატესტო ჩემილია Windows-იც დავაყენო, ხუაზე ხარ სისტემა გაუშვა და ბენჩმარკები გუკეთოთვისაც გაინტერესებთ ეგ თემა მაგარია ძალიან. აქ საიტ პანელი მოხსნა თაბა ჩემ PC-ს. ეგრევე ჩემ PC-ს დაშლა რომ დავიწყე. Remove. აქ არის საიტ პანელი, რომელიც უჭირავს ორცალ შურუპს ბოლტს. და აქ ვიდეო კარტა 970-იო. საშინელი კულერი, მაზერი. მაგრამ ყველაფერი კარგად დაამნაჩვენები რა. კაბელები, ადრე კაბელები არ ჩანდა, ეხლა ჩანს. პირველ სერიებზე ვიძახი. ახალი გამოსული რო იყო ეს თამაში. ეს უკან რა არის აქ? ქოვერი არის რამე? ვიდეო კარტა ის. ოკეი, ესეც ჩვენი პისი. მუშაობა შეიძლება რა. მივამაგრეთ უკან, მივასკრუეთ, გამოვედით, ევიღეთ, დავდეთ. შეერთებული ხო ხარ? ალბათ ხარ. პე, ჩავწოთ პისი. თაში BIOS-ში შეცვლა შეიძლება თო მაგარია. Omega System OS. Au, ce-mi desktop is background-i ai, ho, ar gada. Nice, kina gam refresh ta vaci, refresh ia radia, ho. Hai radia. Da, ma te trebuie refresh. Zusta ce-mi desktop is background-i ai. Kai, maili mogu uida. Mail și ras gweu bune bian. Thanks for taking over. Ah, istoria este tiero, vigați PC shop-i. Ce vizi gide, ta vigeet. Vitrove, ta arbeți, discard, kai. Virus scan. Da, vigați as virus, da, se scanerebeli. Ce-i, ho, PC IT mene biwa, ta se nu problema aric, ma ce-mi tu zi. Da, vai, go to PC. Let's go, avigot. Da, do samu shau ad gilas. Mara virusebis tu nu dau scanerot, ho? Nu să nu șeu ertot prosta. Zusta ce-mi ne ripisi atu gac? Muzica copyright, ia. Arbiți, imediat are copyright. Arga mă urtau muzica să vă rau dut. Nu ai muzica chiar, e mine, vai buri. Ok, ce mă cargo, șengac virusebis da să scanerbeli, virusebis da să scanerbeli computer, ia, nu avigept hamas, ce va ertept, monitor, клавиатура mouse, da, quebis blocis, ce să ertebeli. Egal, ia, cabelebis nu mă cueva, nice. Power, ciao-te! Abadzmao, continue install virus scanner. Windows chapter Marox. Este atât de tructe vodă, scola pe lângă ce program vii să-ți dai la. Ad program, a, USB, USB una și eu aer, tu mi-ai flashca zi, mă cu la peri. Ce mi-ai flashca să-ți dai? Nu dar să-ți dai ce mi-ai flashca! Nu dar ce mi-ai flashca să-mi dai jogit care helia la clometri. Metri. Cartul. Motherfucker, do you speak it? Să dar ce mi-ai flashca? A, kick nebe să vă rog. Install, aha, hai, USB drive. Ceau aertet. Lump, egal, ce este bulia. Ce am să o la peri. O, 3D mark, eu, holga, da, op, lighting is control, nu sa ce guilia, ar ce milia. Tak, virus scanneri. Da, va canot. Strapata se instalezi de bara, uite, restart, sa rectoza, zed meti, porta bizgasnas. Me, a, ca sa uite, ha, computeris, gake teba, șeke teba, zrawi, modificație, zrogurt, scrinipa, uite, are kneo problema. Restart, mai insis, ho, sa cați. Ce ta, ho, sa are el, va stan. Swata shoris es monitori, ce am tamashira tsari, ce am sa scaus, zaan. Cine HP nu mi deus. Es charge-o zaan, ugau, ce am monitori sa.
დაბლა ნაცრისფერი, გარშემო შავი, მაგრამ ეს დასაც გამირგვალი არა ჩემს ეს. ოკეი, ვირუს სკანერ, start scanning. 293 ვირუსი რა იყო, რა საიტებზე დაძრებოდი? Clean files, continue ეგ არის, всё. Easy. Тамаში რამდენ დოლარს მოგცემს? $100? ვირუსების დასკანერებაში $100 და საკომისიო წაიღოთ რა იყო? აა მინუს $15-ზე ვიყავი აზზე ხა? $15 მქონდა ვალი, ვიღაცა $15 ვალი მივეცი და $100 მომცა და დამრჩა 85. ყوار ხარ და მაგდენს რო ვიღებდე ვირუსების დასკანერებაში მილიონერი იქნებოდი აქამდე. აკ დის კარდა 2018-ში რატო ხდება ყველაფერი? აშკარად არეულია დრო. კაი, დღევანდელი სამუშაო დღე მორჩა ხო? დავით დავიძინო? შემდეგ დღეს მოვიდეთ. Live workshop. ძა, შემდეგი დღე. End of the day. Go to work. აბა რა მეილები გვაქვს? მეილები მოგვივიდა. ის გავრცელა იმ ტიპმა რა, სიტყვა რომ მაგრაშლის ვირუსებსო და შესაბამისად კლიენტებიც მომიზიდა. Thank you for fixing my PC. არ არის პრობლემა, ჩემო ძმო. PC master IT მენა ვარ მე. Discard. ოპა, რამდენ ფულს მოძებენ ეს რაში? Replace graphics card-ო, install share and GeForce 950 იქნება ჩემნაირი ძმა? ვიდეო კარტა დამეწვა და შემიცვალეო. Shin GeForce GTX 950 share and თქვი? Ed Sheeran-ია. მეორე რას გვეუბნება? ვირუსები და clean dust. აუ, გაწმენდა მაგარი იქნება ხალხო. Install Morton-ი as a story. აა. მყარი დისკი უნდა დავაყენოთ ესე იგი. As a stone. Kingston-ი უნდა იყოს სავარაუდოდ ესე. As a stone. კაი, ჯერ graphics card-ა. Buy components. In transit, ანუ მოვა graphics card-ა მალე. ვირუსებიდან გავწმინდოთ და იმას ავხნათ, ტვერი გავწმინდოთ. დავაექსეპტოთ და სავარაუდოდ ხვალ მოვა ხო სამუშაო დღეს რო დავამთავრებ. ანუ წავედი დავიძინო კიდე რა, იღო რადული სამუშაო მაქვს. უ, custom looping-ი, nice. მოდივარ შემდეგ დღეს. End of day. Go to work. მოვიდნენ ჩვენი პაციენტები. Upgrade, scan და fix, okay. Так, ეს იყო მგონი მტვერ გასაწმენდი, ხო? აუ, რა სკავს. აუ, რა სკავს ხალხო, რა სკავს. მაგრამ nice design-ი, ხო? ახლა რა, კაი кейსია, მეც მინდა ესეთი. მაგრამ ვატყობ რომ დიდად კარგი გაგრილების თვალსაზრისით არ იქნება. მარტო აქედან შეაქვს თან დიდად არა. ჰაერი. ცოტა უფრო ღია кейსი რო ყოფილიყო, კაი იქნებოდა. აქედან გააქვს. გატანა კარგად ხდება. ჰაერს, მაგრამ შეტანა არ ხდება კარგად. შემოკარგებო. ერთი ვარიანტი არის რომ დააყენო IO აქ შექონდეს, ჰაერ და აქედან გაქონდეს. ეგ იქნება ერთი ნორმალური. და აქედანაც რო შექონდეს, ხო? გატანა მარტო მაგლიდან რო იყოს, ვაფშე მაგარი იქნებოდა ეს იმოწრობდა ხაერ. ჩვენი ერთ. კაი, ჯერ გავწმინდოთ. ეს მოხსნათ, remove. აი, ასე. აა, install-იდან compressed air-ი ავიღოთ და უბერავ, აბა, მიდი. Blow dust, blow out dust. რატო არ წმინდება? არ წმინდება. აა, იწმინდება. ოპა! თვითონ ან საცითავთ ნაწილებს მე? კერხერის სიმულატორებით არ არის? აა დოსტა ეს ადგილს დაუბერე და თავის გაიწმინდება. ოკეი. ესეთი ადვილი რო იყოს, რა მიჭირს? დაუბერეთ, ჩაუბერეთ. სუფთა, clean dust და სუფთა. ჰე? გავასუფთავე უცებ. არა, მართლა кай кейსია, ვიზუალურად ლამაზია. აი, ესე მოძრაობა შეიძლება, ხო ეს არ მახსოვდა. წლის გაგრილების გაკეთება და ძაა მაგარი რაღაცების განაც შეიძლება. მაგასაც ვნახავ სავარაუდოდ. ჯერ ერთ ორ კლიენტს დავეხმაროთ და ჩემი PC-საც ავაწყობ. Так, install side panel-ი ისევ. PC part side panel. ბევრი რაღაცის გაგება შეიძლება ამ თამაშიდან, რომელსაც PC-ს აწყობა გინდათ თქვენით და მასთვის ეს სწავლა გინდათ, მთლად აკურატული არ იქნება, მაგრამ წარმოადგენ ეგექნებათ რა ხდება და როგორ ხდება. ანუ არა იმას არ ვიძახი, რომ ამის მიხედვით ააწყეთ კომპიუტერი ამ თამაშის მიხედვით, შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა შეგეშალოთ, ასე რომ დაეგიწეთ პროფესიონალებს. ახლა შევაერთოთ და გავწმინდოთ ვირუსებისგან. Install კაბელ ეს. სხვათა შორის შემოკარგებო, ეს თამაში Epic Games-ზე ახლა არის უფასო 14 რიცხვამდე, ლინკს აღწერაში დავტოვებ, თქვენითაც შეგიძლიათ ჩაიწეროთ სრულიად უფასოდ და ითამაშოთ. Araprice. Power on, au fizicuri ghilaqis daqerat chegili anstadebs. Gadavedit ak. Gaqtindet virusebisgan, magram flash card shemiestebia. Nice wallpaper. Ise benchmarki khvar chautarot, ram khelaze tskheldebe spetsutsori nakhut. Kai, add remove programs. Virus tsaner. Au es boloshi ro chota khani galodinebs, ra magari pontia, rogots realobashi. Restart. SSD sauis strapat ki irtveba. Так, მივასკანეროთ. Start scanning. ამას ვაფშე რამდენი? რა იყო, რა საიტებზე დაძრებით მართლა? 419 ვირუსიო. Всё, ეგა გასუფთავებულია. ვენერი მუსიკა. აა 3D მარკი. მაინტერესებს ხა დავაპენჩმარკო თაკავრობა. და რაღაცა შოპიო. მივარე სტარტოთ, ვნახოთ რა დაინსტალირდა. Так, შოპში რა არის? აქ შოპში ნაწილების კიდევ არ. მაღაზიას დაგიყენე ძმა, ანუ ეს ის ნამიოკია, რომ ახალი ნაწილები აქვს აკიდელი, საშნელი პისია. 3D მარკ. მოვნახოთ. Run.
აი მე როგორც რეალურად ეს ვიდეო კადრად წვენია, როგორც გავუკაჩავდა, ეგრე უკაჩავს. გასაგებია ყველაფერი. საშინელი ვისიგა. Lighting-ი რა არის, აბა? ეს შევამოწმოთ. მივარე სტარტუთ, ყველა პროგრამაზე რესტარტი რა შეჭირდება? აა, ეს თუ RGB გაქვს რაღაცა? აი, ჩემო ძმო, იზვინი. ძალიან кай, პისი გაკეთებულია. ტემპერატურა ჯერ ვერ შევამოწმოთ როგორ ჩანს. არ შეჭირდება. Okay, მეგობარო, შენი პისი მზადა. აბა, აკრა ხდება. Nice, აი ეს ხო кай кейსია, ეს მომწონს, ეს ძალიან საკაიფოა. ახლა მაგალითად შემეც ვიქონებდი ეს кейს. ოა, გაგრილებაც ცოტა ბიფი არის, ასე რომ წესით кай кай პროცესორი იქნება, ხო? აა, PC can boot to OS install. აა, ხო, okay, გასაგებია. მაღაზიაში შევიდეთ, Store-ge, ES Store 500GB-იანი. ძალიან კარგი карт. Buy now. ხვალ მოვაო? ანუ უნდა ველოდო? кай, მანამდე სხვა რაღაც გავუკეთოთ. აა, მარტო ეს უნდა და. кай, გასაგებია. მაშინ ეს შევინახოთ ხვალამდე. ავიღეთ დავდეთ. Broken parts, ამას ვიდეო კარტა უნდა და. ეს ვირუს განაწმენდი დავაკოლექტოთ. მე რა მდიდარი ვარ უკვე. გასაკეთებელო მოდი ახა. აუ, რა საშინელი кейსი გაქვს. Side panel-ი გამჭვირვალე რო არა, ძალიან ცუდია. უკვე აღარ მოწესა ეგეთ кейსები. Так, ვიდეო კარტა მოვთხლიშოთ. PCI cover-ი არის ხალხო ეს. PCI slot-ების cover-ი, რომელიც ჯერ უნდა მოვაძროთ, თუ ვიდეო კარტა ესე გამაგრებული. მეც ახლა რატო ამაგრებ? რატო მაგრდებ? და მე ვიდეო კარტა, აჰა, შე ვეგა. ვიდეო კარტა მოგებულია. 970 გვინდა. Graphics cards MSI-სა, ხო არ გადაო. ჩვენ შერანი გვინდა. შერანი კი არა, შეანი გვინდა, აი. შეანი 970, რა ღირს? 275 რა ამბავია? მაქვს მაგდენი ფული? არა, მაქვს მაგდენი ფული. თუ შემიძლია, ვა, შემიძლია, ვიყიდე ხო არ გადაო. აა, ვალებში წავედი, ნაი, ჩვენ ვალების აღებად შემიძლია. კაი, ეს PC არის, გასაკეთებელი მარტო, ეს ორი PC, ხვალ მოვიდეთ. End day back go to work. Так, дадга ხვალინდელი დღე. სახში კარგად ვიგეიმინგე ჩემ კომპიუტერზე. ის რა არის, ახალი ფარცი ის და როგორ მიყვარს ფარცების გახსნა. რაღაცა რომ ჩამოგიო მოკლედ რა eBay-დან რომ გამოიწერა სტორებს. Так, ამას ჩავუყენოთ ახლა. თავისი ვიდეო კარტა. მუსიკები იმენა, ენერგი. Так, graphics card-ში 970 არის და რატო? არ მოვიდა ჩემი კი, მაგრამ ვიდეო კარტა რომ იყიდე სად არის? კაი, მაშინ ეს ავიღოთ, დავდოთ აქეთ. ეს აკეთ. და დაუმაგროთ მყარ დისკი. აა, სავარაუდოდ ამას მყარ დისკი აქედან დაუმაგდება, ხო? კაი, მაშინ შემოვატრიალოთ და ეს საიდ პანელი მოხსნათ. ახალ кейსებში მყარ დისკი ქვემოდანაც მაგრდება, დიახ. აი აქ. Store-ge და ეს. ძალიან კარგი. Close drive bay. კაბელები შავაერთოთ, ჩვენი ალური. ჩაერთებულია ძმო. კვების კაბელიც და всё. ეს მივამაგრეთ. და ახლა ჩავრთოთ. ჩავრთა შეულია, ხო? PC can boot, ანუ შეულიაო და. აა, ჯერ კაბელები, ბექა კაბელები. საერთოდ კომპიუტერს კვება შეიძლება ბექა თუ დაგავიწყდა, რა ვიცი. IT იყავი მაინცა. რანაირი IT იყავი შენ? ჩავრთეთ. აჰა. აბა ჩაირთები? ჩაირთო. всё, იდეალური. რა გადარჩა? ეგ არის. ყველაფერი იდეალურია. გამავა ერთეთ, არ გამოგლიჯოთ. მზადაა ძმა. აა, შენ ხვალ იქნები სავარაუდოდ. ვიდეო კარტა ხვალ მოვა, ხო? ხო, არა. აა, ამ დროს მოვა? კაი, გვიან მოვა. მოდი დავასრულოთ სამუშაო დღე. Skip day. ეგ არის, go to work. აი, ახლა მოვიდა. და მეილებიც მომეხვა, ხო? აა, ბევრი არა, ძალიან კაი. უუ, პარცი. ეგ არის. ავიღეთ PC, დავდეთ, თხლიშეთ ვიდეო კარტა. ჩაკენდი ძმაო, მაღლა PCI slot-ში. Cover-ი მივახურეთ. ნეტა ესე მალე ხდებოდა ეს ყველაფერი მართლაც. ჩავრთოთ იმედია driver-ის დაყენება არ დასჭირდება. Power on და side panel-ის დაუყენოთ. ვა, საშინელი side panel-ია. ეგ არის. Всё. Easy ხალხო. და 200 რაღაცა დოლარს მაძლევდა ის, ხო? უნდა მომწეს, იმიტომ რომ ვალებში გადავარდი. კაბელები რა გამოერთე ისე ავიღე, ეგეც შეიძლება შვენიერი. Так, ამის PC collect 363 დოლარი და მეორეც collect. უიდეალურესი. Так, ეს წავშალეთ, ეს წავშალეთ, ზედმეტები წავშალოთ. ძალიან იდეალური. გავაკეთეთ 693 დოლარი 4 PC-ის გაკეთებაში, ხო? 4 PC გავაკეთეთ, არ მახსოვს. ეს პატარა წარმოდგენა გქონდა თუ career mode რა არის, აქ აგროვებ ფულს, მე შენ საკუთარ PC-საც ააწყობ. ეხლა მე მინდა ვნახო free mode-ი, რავი, კრეატივი არა აქვს ამას, ვნახოთ. სავე გამე.
ნიუსავე გამე, ასე. Main menu. Так, აქ იყო free build-ი სადღაც, აი, free build-ი. Რამე იდეალური იმენა უმხეცვანესი მინდა რომ ავაწყო. Кай. Уу, кейси უკვე მაქვს, მე რო სხვა кейси მინდა რა? Ау, არაფერი არ არის ჯერ. Რა кай кейсია? Ау, მეც მინდა. Амаში water cooling-ის ასწაული იქნება ხალხო. Мзаписи არ მაქვს რამე რო შევიდე იმაში? Кай, ესე გიძულებული ვარ ამ ორიდან ერთ-ერთი ავირჩიო, ეხა ამ ხელა ჯაბახანაში არ მინდა მუშაობა, მოდი ამით დავიწყოთ. Remove side panel. Нормалурия, чуди кейси არ არის. Да мы როგორც მივხვდი, ყველა ნაწილი მაქვს, ხო უკვე? Мара, ყველა ნაწილი ხო მაქვს უკვე, ბაზარი არა ხალხო. Опа, რამდენი кейси მქონია ხალხო? Рагаца уэпикуреси билди მინდა. Эс არის ყველა геймерის ოცნება მართლაც. Წარმოიდგინე ხარ, სადღაც ოთახში, гараჟში, ან სამი საწყობში და ესე ჩამწკრიბული არის ყველა ეს кейси. О, Linux desktop-ში მინდა მუშაობა. Опа, ეს კაიროჟა. Მე მგონი სახში кейს გამოვსული ხალხ. Მე მგონი სახში ახალ кейს ვიყიდი. Деда რართულია არჩევნის გაკეთება ამ შემთხვევაში. მოიცო ზაქრა იყო. О май гад. ესეთები მწვანე რატო არა გაქვთ? მაღაზიის მენეჯერს დაუძახეთ. Кай, მოდი მაშინ ის თეთრი ავიღოთ. Მოდი ეს თეთრი ავიღოთ. რაღაცა Optimus Prime-ი ავაწყოთ. აქ დავდოთ. О, ура ლამაზი ხარ. Имена Франкенштейн. ძალიან მაგარია. Side panel-ი იხსნება. ჩემი პირველი შეკითხვა. А, იხსნება, ხო, всё. Jerez cover-ი მოხსნათ. Metal plate-ი, CD panel-ი. წილი გაგიძლიათ გავაკეთოთ IoT. ხო, IoT გავაკეთოთ და არ ვქნათ ის custom looping-ი არ მინდა. А, Asus-ი მინდა. მეც Asus-ის მაზერი მაქვს ახლა. Опа, Erogi Maximus-ი ხალხო, 1151 კოფელეიკი. 1151 იყოს და აუ რა ლამაზი არის ეს. თეთრი წითელში კარგად წავა, ხო? მეთახმებით არა. პირველი ვიმაზერი, მოდი. მინდა, ეპოსტა ეგრე მინდა ჯერჯერობით. Так, იქიდან ვერ ავიღებთ, ასე რომ აქ ჩავაყენოთ პირდაპირ. Кейსებს თენდოფები შეიძლება თუნდა უმაგრო არ მოყვება. Ну, ზოგ кейს, ზოგ кейს მოყვება. იმდენად არის кейსი მაქნა ნახე. სტენდოფები დამაგრებული აქვს რომ მაზერი იდგეს მაღაზე. ა, აქედან მხრიდან მაგდება? უგუ მარატო მაგდება. ეს რა უცოპლანეტელობა? უგუ მარატოა. არ მინდა უგუმა. უარსაც ხადებ. აუ ეს რა არის? უგუ მარატო მაგდება ამაზე ღნერვი მეშლება. ანუ სხვა кейსი ავიღო? უარი გამოუცხადო ამ кейს? არ მინდა უგუ მარატო მაგდეს, მომკალი და არ მინდა. აუ ეს кейსი ავიღო? Asus-ის ლოგო რო აქვს. მოდი ეს кейსი იყოს, ეს ლამაზი არის. აუ ნახე რა кай ტიპი არა, ეს მაგარი არის. ბაზარი არა. Pre-installed ფენები აქვს. დავაი side panel-ი მოხსენი, არ მაინტერესებს. Так, ესეც მოხსნათ. Install motherboard-ი ჩამაყენებინე ძალიან გთხოვ და სწორად ამჯერად. Stand-off-ები მგონი სწორად ყენდება ამჯერად. ძალიან იდეალური ესე stand-off-ები. ეგრე რა, აუ ნახე რა ლამაზია პროსტა. მივაახლოვოთ. ო დიდი სიამოვნები დავიწყობდი ესეთ кейს. აი, ძალიან მაგრამ მევასება ხალხო кейსები საწყობა. IT-ზე მაქვს ჩაბარებული ვინც არის და პროფესიით IT ვარ. ინფორმაციული ტექნოლოგი. ინჟინერიაში, ინჟინერია ყველაფერი მეხერხება. Так, ეს მოვაძროთ ჯერჯერობით, იმიტომ რომ სხვა გეგმები მაქვს აქ თაქაურობისთვის. უკეთეს ქულერს დაგიყენებ, ძმაო. ესეც ასე. რაღაცა გიგანტური აიო უნდა გავუკეთო. Dust filter. აუ, რა მაგარი кейსია რა, მომწონს. მეც მინდა ესეთი. Install. მაგრამ რა install? ჩავაყენოთ CPU. Install 1151-ზე რომ ერგება. i7 მიდის აქ მაქსიმუმ 8 სერია, ხო? ა და მოსანიშნია რომ კონკრეტულად ამ PC-სთვის რა სათავსებადი მისაღება. ა აიც რა შეიძლება კოფელეიკზე, ხო? აი მეამერი აღარ მახსოვს ხალხო. კოფელეიკი. მე მაქ კებილეიკი მგონი. 9900-ია ჩემოკარგები. 9900-ია, ესე თუ 9900-ია. ამას პერმეტი power consumption-ი აქ შეიძლება ეშობია, ხო? მოდი აი 9900-ია ესე ავიღოთ. ახსნათ cover-ი და ამაგროთ CPU. ასე, მივაფარეთ ჯერჯერობით, იყავი ასე. ყובაც დაუყენოთ ბარემ. მაგრამ სანამ ყובაც დაუყენოთ cover-ი მოხსნათ. ახალ кейსებზე მასზეა, ჯერ cover-ი აქვთ. ჩვენერ და აქ შეცურდება. Install power supply-ს დავაყენოთ, overkill-ი გავაკეთოთ და დავაყენოთ 1000 ვატიანი? 1300 ვატიანი. ა და კიდე ერთ cover-ი უნდა მოხსნათ, ტოპიო, კაი. მოხსნათ ეს, მოხსნათ ეს. და ახლა ჩავაყენოთ. And let's go. ჩაგენებულია.
ora თავისუფლად შეიძლება ამ кейსში მუშაობა. M2 SSD გვინდა ხალხო უეჭველი. M2 SSD, ჯერეს მოხსნათ ეს cover-ი M2 SSD-სი, install storage. Corsair Force Series 960 GB. მეთან ახმოვარ. Let's go. მივაყენეთ. მივაშურუპეთ. ძალიან კარგი. დავაფარეთ, ძალიან კაი. და მყარი დისკიც ყოველი შემთხვევისთვის დავაყენო ტერაბაიტიანი, მეტი არ გჭირდება. ან 2 ტერაბაიტიანი ოტომაც არ. რაც მეტი მიგეთესი. აი ესე პროსტა ჰაერზე ვიჩევ ახლა რა, ხო ახლა რაც არის ბარემ მეტე. არის საშუალება და ახლა ოტომაც არა. ოუ, რა კარგად ეღება ეს ქოვერი. კაბელები. კაბელები უნდა დავაერთოთ, არ დაგვაუწყდეს. ამას ვაერთებთ. ამასთან ესეც. აქეთ ასწორებს და ერთებრო შეიძლება. Case-იც mother-თან რა თქმა უნდა. Cable management-ი თავისით ქნა, კიდე кай. მე არ ჭირდება წვარება, ლამაზად გაიყვანა კაბელები. Mother-ის power-ი. ოღონდ кайია კაბელების შეერთება რო შეიძლება. Так, შემდეგ რა დავაყენოთ? გაგლებისკენ მივიდეთ უკვე? Hard-diski შეერთებულია, კვებისლოკი შეერთებულია, პროცესორი დასმულია. გაგლება დავასვათ პროცესორს, მე დავამატოთ მე ვიდეო კარტა და სავარაუდოდ შევა, ხო? Раме ხო არ არჩება? Ара, არ არჩება. Да кулерები, ხო? Эхла раме მხეცი IO кулერი მინდა. Corsair-ი ნახოთ, აბა. Corsair-საც кай кулерები აქვს. RGB. Nice, чайтеба, ხო? რა თქმა უნდა. გაიტანოს აი და ზემოდან შემოიტანოს. შემოიტანოს ზემოდან. აუ ნახე რა კარგად გამოიყურება უკვე რა მხეცი кейსია. Instar case cooling-ი გვინდა. უეჭველი Corsair-ი ესეც, რა თქმა უნდა. RGB Corsair-ის აქაც. Corsair Asus build-ი გვექნება იმენა. ვიდეო კარტა Asus-ის თუ გავჩრდე მაგას დავაყენებ. ესეც ასე. ნახე, პროსტა რო ჩაირთვება, იქნება რაღაცა სასწაული შემოკარგებო რა. და აკეს მჭირდება ღია რო იყოს, ნუ იყოს ღია. ეს RGB კონტროლერი იქნება უეჭველი. კაბელი რამე მაგ დასერტებელი კი კულერების კაბელი და თვითონ ამის კაბელიც. Nice. აი ეს ფან კონტროლერია და არა RGB კონტროლერი, ხო, ხო, ხო. აქაც ვაყენებთ. ხო, იგივეს ვაყენებთ, და სხვას ვაყენებ აქ, არა ის გუნგური სხვა არის ეს. ხალხო, სხვა არის. მაგრამ უფრო მეტი დიდი ყენდება, ხო? ხო, ნახოთ. 140 მმ-იანი. დიახ, ეს იმენა ავსებს. RGB არ თურებს დავიკითხე. ხე რა, რა მაგარია. Так, ვიდეო კარტა, ჩემო კარგებო, ვიდეო კარტა. კაბელი დავაერთოთ ამისი უცებ. Install graphics card. Asus-ის იქნება რამე, აი აბა Asus-ის. არის Asus-ის. 1080 RX 570 RTX 2080 30 არის 30 სერია? 3080. დავინახე 3080. 3090 გვაქვს? არა გვაქვს. არის Asus-ის, არის ვიპოვე, ხო? Asus ROG Strix-ი. RGB-ა იმედია. Stand-off-ზე დაყენდება? ჯერ მოხსნათ აქეთა cover-ი და მე შეიძლება დაყენებას, ხო, ბაზარი არა. აა აქეთა. ორსლოტიანია? ორსლოტიანი კარტაა, რა ამბავია. ეს cover-ი მოხსნათ. არ დაგჭირდება. ესეც შეიძლება ვიდეო კარტის დაყენება, გვერდულად დიახ, სპეციალური გადამყვანი არის. სიამოვნებით დავაყენებდი მეც მასე. Instar ახლა შემილია, ხო? არა, ის არ მომიშლია cover-ი რა გჭირს ბექა. აჰა, ეგ არის. ძალიან მოდულარ кейსი არის, ყველაფრის მოდიფიკაცია შეგიძლია. ვაყენებთ აქ. ნახე, ახლა უკვე შეიძლება რამ ხელა ეს რაღაცა ჩემი კაი. სხვა თუ შეიძლება იყიდება, მართლა იყიდება და სადგამები აქ რო უყენდება ვიდეო კარტას, ძალიან რო არ ჩამოიწიოს დაბლა PCI პორტმო რო გაუძლოს. თორე მინახავს მოტეხილი ექპორტები. ოფ, ხელა უკვე მას ჭირდება შეხედე. კიდე кай, კვების ბლოკი გვაქვს. კაბლე. ასევე ჩემო კარგებო, ვიცი რომ ყვირით ახლა მონიტორებში, სავარაუდოდ რომ პროცესორისთვის თერმოპასტა არ წაგისვავსო, ვიცი, მაგ ყველაფერს მე სანამ ჩავრთავებ ვიაზრებ ხოლმე, ასე რომ ნუ ნერვიულობთ, მოხსნიამ კულერს და არ იქნება პრობლემა, ჩავაერთებ. ძალიან ოვერკილ ბილდი იქნება ეს. არ დათრიგერდეთ ძალიან ხოთ, ვიცი. აჰა, თერმოპასტა უქნათ. Install CPU cooling. ეგ არის დამაგრებულია, თერმოპასტაც გვაქვს. ტემპერატურებსაც შევამოწმოთ მე. просто рам хეცი билди გამოდის რა არ შემილია რა კაბელი დავაერთეთ ეგ არის кулинги მოგوارებულია ჩემო კარგებო სილამაზის პანელი დავამაგროთ რა თქმა უნდა აუ სინამდვილეში კიდე ბევრჯერ ვიტყვირო სიამოვნები დავაწყობდი ესეთ кейს ჩემი ხელით მაგრამ იყოს кейსების აწყობა ვინმე სახში ასაწყობი გააქვთ და ნაწილები მზადა მოვალ მე აგიწყობთ სანამ მეორე საიტ პანელს დავამაგრებთ dust filter-იც გავუკეთოთ აი ესე
ფილტრი რო არ შეიტანოს. ზემოთა და ფილტრი. ძალიან კაი. ამის ქოვერი ნახე რა მაგარია პროსტა რა. მაგარია ძალიან. Всё. ესთეტიურად ლამაზია. Ათქმა უნდა, ჩემი აწყობილია. აბა რა იქნება. Შეგვიძლია ჩართვა? Install Flash-ს OS-ის დავაყენოთ. აი ეს მომენტია კიდე ცოტა სანრიულო, ყველაფერს რო აწყობ, რო იცი რომ ყველაფერი კარგადაა, მაგრამ თან ეჭურგებარება რომ ყველაფერი კარგადაა, ყველაფერი ხო კარგადაა ერთე. რამე ხوار დაიწებო რომ ჩავრთო ეგ ფიქრები გაქვს. დასავარაუდოდ რაღაცა მაკლია, ხო? ჩაერთებული მაქვს ხეკვება? კი, ჩაერთებული მაქვს. ოო, ნაის! ყველაფერი RGB. ჩვენიერი. No RAM. ეს არ უნდა გამომპარო დადი ახ. რაღაცა მაკლია თქო ხო თქვი რა. ოპერატიული მეხსიერება არ ჩამცა. მაგარი აიტიხარ ბექა. ეს არის ჩემი სტიქია, აკვა სპეცმასტერი. მემორი რაღაცა ჩავსა, ზმარ მახსოვდა მემორი. ვიდეო კარტას უყურებდი. ვიდეო კარტა თვალი მომჭრა, დამაბრმავა ხალხო. სკლეროზის დაგმართა. კორსაირი გვინდა ესეც. კომენტარებში ხმარ გავიკოიცოთ. აა ნებისმიერი რამე ავიღოთ, 4000 რაღაცა შეეძლო ამ მაზერს, ხო? ესეც RGB-ა რა თქმა უნდა. გურ მოვისტებოდა ოპერატიული მეხსიერება ჯეთოს ევროპატიებ. Всё, მგონი ყველაფერი ჯიგულადაა. Incomplete case ეს უკვე site panel-ი აკლია. PC Pass და უკვე site panel-ს ვამაგრებ, არ მაინტერესებს. PC-ს რაუდი, ოკეი. ეს არის 2 წელი PC cover და site panel-ი. ყველაფერი რიგზია. მე რამდენ თუ ძახერ ყველაფერი რიგზია. ესე ჩართვის ღილაკი სადაა ქამას? Reset, რაღაც აი power ჩვენიერი. F4 Enter BIOS. F4. ოპა. მეც ესეთი BIOS-ი მაქვს. CPU speed-ი 5000 MHz-ზე 5 GHz-ზე მუშაობთ ხალხო. 53 გრადუსი idle-ზე ნორმალურია ეს ამ პროცესორისთვის, მინდა გითხრათ, ძალიან კარგია. Overclock-ი არ გვინდა ჯერჯერობით, ყველაფერი ჯიგულადაა. M2 SSD-ზე ვაყენებთ სისტემას. გაუშვით. აბა ჩაირთე. Installing system. Всё, ეგ არის. But can it run crisis achievement-ი ბაზარი არა. Crisis გაქაჩავს. Add or remove GPU tuner-ი გვინდა. მოეჭველი. Nice build-ია. Lighting-ი. System info. რაღაცა. 3D mark-ი. მიო benchmark-ა თუ ცებ მაინტერესებს. ასე დანარჩენი არაფერი ისეთი. აუ ნახე რა ლამაზია პროსტა რა. მეც მინდა ესეთი PC ხალხო. აა გაუშვათ 3D mark-ი. მაგრამ lighting. Select all lights. Rainbow apply. არა მაგარია. ნახე, ასწორებს. კაი, ეხა ბენჩმარკი. Так, CPU-ს ბენჩმარკი არის ეს ალბათ, ხო? On. რა ტემპერატურაზე ავა? 85. ნორმალურია. ამ პროცესორისთვის ნორმალურია. მაღალია, მაგრამ ნორმალურია. Case-ს გაგლებას თავისაკეთებს. ჩვენ უნდა შეიძლება ამაზე მუშაობა მინდა გითხრათ. ძალიან კაი. Finished-ო. კაი, მოდი ახლა გავუშვათ 3D mark-ი. 30-90 როგორ გაუკეჩოს ახლა 3D mark-ი. ახე, მენა რა. უიდეალურესი. ყველაფერი სტაბილურად მუშაობს. პროცესორი ტვირთება 85 გრადუსზე, ვიდეო კარტა 32-ს არ ცდება, რატომ? იმიტომ რომ გიგანტური არის, გიგანტური კულერები აქვს. აუ ძალიან მაგარია. მაგარი თამაშია. ეგ არის მოკლედ ჩემო კარგებო, ავაწყე ჩემი ოცნების PC. შეგახსენებთ რომ აღწერაში არის ლინკი, სადაც შეგიძლიათ გადმოიწეროთ უფასოდ PC building simulator-ი 14 რიცხვამდე, თუ არ ვწდები, 14 რიცხვამდე. კი, ეგრე ეწერა მგონი. თავისუფალ დროს მე შევუშდები და რამე საკაიფო PC სავაწყობ ჩემთვის. დამიწერთ კომენტარებში აუცილებლად მოგეწონათ თუ არა ეს თამაში. რას ფიქრობთ PC building simulator-ზე და რამდენი ხართ ვინც თქვენი ხელით აწყობთ თქვენს კომპიუტერებს და არავის აკერებინებთ ხელს, არ შემიძლია მე ვინმე რომ იწყებს კომპიუტერს, არ შემიძლია უბრალოდ. ჩემი თუ ნახნა ყველაფერი. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიქით ეს კი უფრო მეტი ახალი შო ვიდეოს სანახავად. მე კიდე განახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და